ეთერში ახალი 12-ზე მართლმადიდებელი სამყარო დღეს პეტრე-პავლობას, წმინდა მოციქულების, პეტრეს და პავლეს ხსენების დღეს აღნიშნავს. ქრისტეს მოწაფეთა მოციქულთა შორის მართლმადიდებელი ეკლესია განსაკუთრებულ პატივს წმინდა პეტრე და წმინდა პავლე მოციქულებს მიაგებს. მათ თავმოციქულები ეწოდებათ, წმინდა მოციქული პეტრე, წმინდა მოციქულ ანდრია პირველწოდებულის უფროსი ძმა იყო უფლის ხმობამდე ისინი გალილეის ტბასთან მდებარე პატარა ქალაქ ბეთსაიდის მეთევზეები იყვნენ. წმინდა თავთა მოციქულთა პეტრესა და პავლეს სახელზე პირველი ტაძრები რომსა და კონსტანტინოპოლში 4 საუკუნეში წმინდა მოციქულთა სტორმა კონსტანტინე დიდმა აღმართა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე წირვა-ლოცვას სამების საკათედრო ტაძარში აღავლეს პეტრე-პავლობის დღესასწაულს წინ ერთიანი პეტრე-პავლობის მარხვა უძღოდა, რომელიც 11 ივნისს დაიწყო და დღეს საზეიმო ლიტურგიის შემდეგ დასრულდება. წირვა სამების საკათედრო ტაძარში ჩვენი კორესპონდენტი ხათუნა ქარდავა ესწრება, ის ახლა პირდაპირ ეთერში საუბრობს. ხათუნა, გისმენთ. მოგესალმებით. წირვა დასრულდა სამების საკათედრო ტაძარში. ბრალმა აქ თავმოყრა დილიდანვე იწყო, მალე პატრიარქის ქადაგება დაიწყება. მართლმადიდებლური ეკლესია პეტრესა და პავლე მოციქულების ხსენების დღეს აღნიშნავს. დევანდელ დღეს თავი და თავი პეტრე-პავლე მართლმადიდებელი ეკლესიისა, ჩვენი ეკლესიისა, ჩვენი ყოფის, ჩვენი სულიერ მდგომარეობის, რა უნდა ვთქვა, ამდენი ხალხი მთლიანად მართლმადიდებელი სამყარო საქართველოს კერძო გადა დამწკნებული თვალებით გულით ეგებება ამ არჩეული დღეს. ჩვენ ჯერ არ ისინი მასხარებლები ვიყვნენ მართლა. ჩვენი ასაკაც ის მეორე მოსვლა, რადგან პირველი მოციქულები ესენი იყვნენ, ძალიან დიდი მოციქულია და პეტრე მოციქული მდიდარი ებრაელის ოჯახიდან იყო. ის ორივე თვალით უსინათლო იყო, თუმცა მას შემდეგ, რაც მოციქულმა ანანიამ მას თვალები აუხილა, სწორედ ამის შემდეგ იწამა ღმერთი და ქრისტიანობის ქადაგება ამის შემდეგ დაიწყო. პავლე მოციქული კი წმინდა ანდრია წოდებულის ძმა იყო. ასევე დღეს გაიხსნა პეტრე-პავლობის მარხვა, რომელიც წელს 4 კვირის განმავლობაში გრძელდებოდა. დიდი მადლობა, ეს იყო ხათუნა ქარდავა სამების საკათედრო ტაძრიდან.